ახალციხე პირველად ვიმყოფები ახალციხეში, დღესა ვარ ახალციხის პირველ საჯარო სკოლაში, თვითონ სამცხე ჯავახეთშიც პირველად ვარ. ჩვენ ძალიან კარგი პროექტები მოვინახულეთ ამ ორი დღის განმავლობაში. გუშინ შევხვდი გუბერნატორს, ახალგაზრდულ ცენტრში ვიმყოფებოდი, ასევე ქონდა რამდენიმე საინტერესო შეხვედრა. დღეს ხვდები, გვაქვს ასევე ბიზნეს ტექნოლოგიების უნივერსიტეტთან შეხვედრა ქალების ტექნოლოგიურ განვითარების მიმართულებით და ასევე ვეწვევი ქვესადგურს, ელექტრო ქვესადგურს, რომელიც სადაც ელექტროენერგია გაქვს თურქეთში და სხვა ქვეყნებში. დღევანდელი შეხვედრა მოეწყო USAID-ის სამოქალაქო განათლების პროგრამის ფარგლებში, რომელიც ხორციელდება საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მხარდაჭერით და დღეს არის შეხვედრა სამცხე ჯავახეთის რეგიონის 4 სხვადასხვა სკოლის წარმომადგენელ მოსწავლეებთან. USAID-ის საქართველოს დირექტორი ხვდება მოსწავლეებს და მიმდინარეობს საუბარი ამ პროგრამის ფარგლებში ხელშეწყობილი პროექტების შესახებ. როგორც მოგეხსენებათ, USAID არის ჩვენი პროგრამის, USAID სამოქალაქო განათლების პროგრამის დონორი ორგანიზაცია და ჩვენ როგორც პარტნიორი ორგანიზაცია წარვადგენთ თუ რა საქმიანობას ვახორციელებთ ამ პროგრამის ფარგლებში სამცხე ჯავახეთის რეგიონში. სულ მთლიანად 4 პროექტი წარვადგინეთ, რომლებიც განხორციელდა სხვადასხვა მიმართულებით, მედია წიგნიერების თემაზე, გარემოს და დაბინძურების თემაზე, თვითმმართველობასთან თანამშრომლობის თემაზე და კერძო სექტორთან თანამშრომლობის მიმართულებით.